გამარჯობათ მეგობრებო. ეხლა მინდა ამ ვიდეოში უპასუხო გრიშა მასკოვსკის და გავცე პასუხი თავის ვიდეოზე, რომელიც მან ჩაწერა და აგინა იმ ადამიანებს, ვინც გააზიარა ან დაწერა პოსტად მამა ლაზარე უგრეხელიძეზე, კონკრეტულად Ford Raptorთან გადაღებულ ფოტოზე. მოდი ჯერ დავიწყოთ იქიდან მეგობრებო და ვთქვათ ის, რომ მღვდელი სახე არის ქრისტესი. მღვდელმა უნდა მოიძულოს ეს სოფელი და ისე უნდა ემსახუროს ქრისტეს. მე ურჩევდი გრიშა მასკოვსკის წაიკითხოს საქმე მოციქულთა. წაიკითხოს ლეონიდე ოქროპირიძის ცხოვრება, იმერეთის ეპისკოპოსის და ასევე გაბრიელ ქიქოძის ცხოვრება. მე ურჩევდი გრიშა მასკოვსკის და მისნაირად ვინც აზროვნებს და ეთანხმება იმ ვიდეოში, რომ წაიკითხათ წმინდა ანტონი დიდის ცხოვრება. ასევე წაიკითხათ იოანე ოქროპირის ცხოვრება, ბასილი დიდის ცხოვრება, გრიგოლი ღვთისმეტყველის ცხოვრება, რომლებმაც ნაჩუქარი სიმდიდრე, ქონება, დედიდან და მამიდან დანატოვარი, ასევე მათი მრევლიდან მიცემული ქონება გაყიდეს და დაარიგეს ბოლო კაპიკამდე და ისე შეუდგნენ სამონაზვნო ცხოვრებას. გასაგებია, ხო? მე ურჩევდი გრიშა მასკოვსკის, რომ წაეკითხა ამ მართლაც წმინდანების, რომლებაც ასკეტურად იცხოვრეს და მოდლად და ბერად აღკვეციდან გარდაცვალებამდე, სულის ამოსვლამდე ცარიელ ხმელ ჭილობში და უბრალო დაცრეცილ შესამოსლში გალიეს ცხოვრება. ასევე მე შევახსენებდი გრიშა მასკოვსკის, რომ აეღო სახარების წიგნი და გადაეშალა კონკრეტულად წმინდა ლუკა მახარებლის სახარება მე-18 თავის მე-18 მუხლიდან 25 მუხლამდე, სადაც ფრიად მდიდარი ჭაბუკი იკითხება, რა იქნე რომ ცხონდე და გადავრჩეო, მაცხოვარი კი პასუხობს, იცი მცნებანი შენი, გიყვარდეს მოყვასი შენი, არა კაცკლა, არა იმრუშო, არა იპარო. ჭაბუკმა მეუგო, ამას ყოველივეს ჩემს სიცოცხლეში ვიცავდიო. ქრისტე ეუნება, ერთიღა გაკლიაო, გაყიდე ყველაფერი რაც გაბადიაო, უარყავი თავი და შემომინდექი მეო. გასაგებია, ხო, გრიშა მასკოვსკი? შენ არ გცოდნებია ძმაო, არც რწმენა, არც ქრისტიანობა, არც ქრისტე, არც ჯვარი, არც წმინდანობა რას ნიშნავს. და ასე ხელაღებით იმიტომ აგინებ ადამიანებს. შენი რწმენა მთავრდება მამა ლაზარესთან. ეგ არის შენი რწმენა, ეგ არის შენი ქრისტიანობა. ოცნების პროპაგანდისტმა კოტემჟავიამ რო ქრისტეს შეურაცხყოფა მიაყენა სასაცილო სკეჩებით და ანეკდოტებით. სად იყო შენი მამა ლაზარე უგრეხელიძე და რატომ არ გააპროტესტა ეს? კითხე შენ წმინდა მამა ლაზარე უგრეხელიძეს, გრიშა მასკოვსკი. რატომ არ აღიარებს საქართველოს სამოციქულო ეკლესია უკრაინის დამოუკიდებელი
სამოციქულო ეკლესიას, ავტოკეფალიას. ან თვითონ პერსონალურად თუ აღიარებს მამა ლაზარე უკრაინის ავტოკეფალიას, სადაც შენ ცხოვრობ. ან ის მითხარი შენ არასწორებთან, არაკაცებთან, პროჭებთან და ბოზებთან წლები მრავალი წლის მანძილზე იცხოვრებდი, ჭამდი და სვავდი მათთან ერთად და ძმობა შეფიცებდი? ამიხსენი პროსტა მაინტერესებს. შეხო თქვი ვიდეოში იქ რომ მე არ მიგინებია. აბა მაჩვენე სადმე ჩემი ნაგინები მამა ლაზარეზე. მე დავწერე მხოლოდ სიმართლე. შენ ისიც თქვი რომ ჰაჰა გაგჯერე ესეთიო მამა ლაზარესი არ არის ეგ. მე თქვი რომ შეიძლება რომ ციყოსო რაო. დიდი გაწი გამოწიო $15,000. ხო დავდე ლინკი, ფოტო, სკრინი. ვიდეოებში რამდენი წლის. თანაც ეგ მანქანა არის 2023 წლიანი მაგ ფოტოში. და ის RAV4, RAV4 არ თუ რაღაცა არ Ford Jeep. უფრო ახალი მოდელი არის კიდე. იქ ღირს 154,000. გეკითხები როცა ამდენი ლეიკემიით, სიმსიმნით და სხვადასხვა მძიმე დაავადებებით ბავშვები გვეღუპება ყოველ დღე საქართველოში. უწამლობის გამო. სადაც უამრავი გაჭირვებული უსახსრობის პურის გამო იტანჯება და შიმშილით კვდება. პური და წამალი რო არ აქვს. რატო უნდა ყავდეს მოდელს $154,000 ჯიპი მითხარით, გეკითხებით. ვინც არ უნდა იყოს გრიშა მასკოვსკი, თუ გინდა მამა ჩემი იყოს, თუ გინდა ბიძა იყოს ჩემი, თუ გინდა ბიძაშვილი იყოს. არავის არ დავინდობ ყველას ვამხელ და გამოვაშკარავებ. და არაერთი მოდელი მყავს ნამხელი, ის მოდელები ვინც შენახსენე ვიდეოში. თქვენ ტრაკი გააქვთო, თბილისში რომ მამაუები დადიანო, პრადუებითო და ლენდ კრუიზერებითო, ბარდაჩოკები რო აქვთო დოლარებით სავსე, იმაცაც მაგ ნალაპარაკები თავის დროზე. და გაყოფილებიდან გაყოფილებაში დამათრდნენ. იცი შენ ეს? და მათი მრევლი შენ როგორც ეხლა ბლატაობ ტელეფონით უკრაინიდან, აი ესე მემუქრებოდა ჩაქოლვებითა და ყელის გამოჭრით და სარზე წამოწმით. აბა შენ ეხლა ის მღვდლები ვინც ახსენე, რომ პრადუები გამოტენილი აქვს დოლარებითო, მიდი და მის მრევლს შესავით გაუნათლებლები არიან რელიგიურ საკითხებში, ბჭყალებში, ისინიც. და აბა უთხარი შენ მათ, რომ თქვენი მამაუები ესე დადიანო, ჩამოგაკითხავენ მათ უკრაინაში და წამოგაცვამენ სარზე. და იგივე საკეთებ ხლა შენც. ვინ ახარ ვაფშე საერთოდ? მე მაინც ესეთ კითხვას ვისვავ ეხლა. რელიგიური ხარ? მორწმუნე ხარ? ქუჩის ბიჭი ხარ? პრესტოპნიკი ხარ თუ ვინ ხარ? გეკითხები ვინ ხარ? მე მაგალითად ერთი უბრალო პატიოსანი ადამიანი ვარ. შრომობ ჩემი ალალი შრომით, რელიგიური ვარ, ქრისტემ წამს და ტკივა და მაწუხებს ის, რაც ჩემ ქვეყანაში ხდება. და მაწუხებს ის, რომ ამდენი უსახსრობით ადამიანი და ბავშვი არ უნდა კვდებოდეს. და მღვდლები მილიონიანი ჯიპებით არ უნდა დადიოდნენ და $154,000 ჯიპებით არ უნდა დადიოდნენ. სრული პასუხისმგებლობით ვამბობ ამას, მთელი ჩემი სინდისი და შეგნებით. თუ გინდა მამა იყოს ჩემი საკუთარი, იმასაც გამოვაშკარავებ. შენ ეს გესმის თუ არ გესმის? არ გესმის. შენ იცი რა გესმის? შენ რა გააკეთე მაგით იცი? იმით რომ არაფერი არ განსხვავდები ჩვენგან მაგალითად. ვინც ეს ვიდეო გავაზიარეთ. ჩვენგან შენ როდის განსხვავდებოდი იცი და როდის იქნებოდი მაგარი? თეორიულად რო ავიღოთ თქვა შენ შევცდით და რაღაცა ცილი დავწამეთ და რაღაცა ცუდად თქვით მამაოზე. სხვანაირ კონტექსტში რო გესაუბრა მაგაზე. მაგრამ როგორც კარნეგი ამბობს და როგორც გივი ჩეჩელაშვილმა მოგცა შენიშნა ვიდეოში. იმ მღვდელს თუ ის წმინდანი არის მართლა როგორც შენ უწოდებ. სასტრაფოდ აგაღებიებდა მაგ ვიდეოს და ბოდიშს მოგახტევინებ და საზოგადოებაზე.
ამას აკეთებდნენ ნამდვილი ჭეშმარიტი მამები. და თუ გაინტერესებს, მოდი ჩემამდე და მოგცემ წიგნებს და წაიკითხე. მე აქ ვერ დაგიწყებ ახლა შენ ვიდეოებში, ეგ ხელა მთელი საეკლესიო ისტორია არის და ტომები არის. შენ არ გწოდნია ძმაო, შენ არ წმინდანობა გწოდნია, ვაფშე გართმაში არ აღარ რას ნიშნავს წმინდანი და როგორი არის ეკლესიის სწავლება წმინდანობის შესახებ, რას ნიშნავს წმინდანი, როგორ უნდა ცხოვრობდეს წმინდანი. მე გეტყვი ახლა შენ რამში გაწუხა და რატო ჩაწერე ეგ ვიდეო? და რა იყო სინამდვილეში? ვის მიემსგავსე? ეს იყო ადამიანური წუხილი. არ ვიცი ახლა მაგაზე ვერ ვიტყვი მე შენი ნათესავე კონკრეტულად რაღაცა ვატყობ შენი ვიდეოდან და შენი აღშფოთებიდან გამომდინარე რომ ვიღა ახლობელი არის. დედა აზია რაო იქ პატიმრებთან რო შედის მერე რა. დედა ჩემიც აზია რა ერთმა მღვდელმა. მაგრამ ის მღვდელი ისეთ რაღაცებს აკეთებს, შენ რო გაიგო შეიძლება ტყვია ესრულო. და მე რა გავაკეთო ახლა? გაგინო? გეკითხები, რა გავაკეთო? ვინც იცის იმათ ვეკითხები და იციან და ვინც არ იცის კიდე იმათ საყურადღებოდ ვიტყვი და განსაკუთრებით შენთვის, გრიშა მასკოვსკი. აიღე სახარება და წაიკითხე და იქ ნახავ ერთ-ერთ მომენტს, სადაც ქრისტეს შეიპყრობენ გეცამანის ბაღში. და პეტრე მოციქული ადამიანური ბუნებით განრიცხდება მისი წმინდა და განკაცებული ღმერთის დასაცავად და ებრაელ ერთ-ერთ ჯარისკაცს מחვილს იშიშულებს და ყურს ჩამოათლის. აბა თუ იცი რას აკეთებს ამ დროს ქრისტე? ჩემო გრიშა მასკოვსკი პეტრეს მიმართავს, პეტრე, აიღე მახვილი და ქარქაში ჩადე, რადგან მახვილი სამღები, მახვილი თვე მოკვდება. და შემდეგ ხელს გაუწოდებს, ამ ებრაელ ჯარისკაცს ყურზე დაადებს და გაუმთელებს ჩამოთვლილ ყურს. გაიგე რა შესაქმე? მთელი ეს ყველაფერი რაც შენ ისაუბრე და რაც მე საუბრე, აი ამაზე არის ყველაფერი. შენ არ გესმის რელიგია, არ გესმის საეკლესიო საკითხები. მართლმადიდებლობა, ქრისტიანობა და მე ვიცი, ნასწავლი მაქვს, დამთავრებული მაქვს. ერთ-ერთი ეპისკოპოსის სტიქაროსანი ვიყავენ მღვდლები, ერთ-ერთი ეპისკოპოსის სტიქაროსანი ვიყავ წლები. სულ ვიცი შიდა სამზარეულო, ვინ არის და რა არის. და კიდევ ერთხელ ბოლოს დაგისვა კითხვას. შენს მამა ლაზარეს კითხე აღიარებს თუ არა უკრაინის ავტოკეფალიას, სადაც შენ ცხოვრობ. და მე გამოდი და მე აგინე ის ადამიანები, ვინც სიმართლე დაწერა და გააზიარა. ჩვენ ხო ამბობთ რომ ის მანქანა მისი არის. თქვენ ხო ამბობთ რომ არ არის. დაამტკიცეთ თქვენ მაშინ, რომ ისი არ არის. მე ვიცი ვისიც არის მანქანა. აქ რო დავდო მაგის შესახებ დოკუმენტი, მე იმ ადამიანს სამსახურში უნდა შეუქმნა საფრთხე. და დანარჩენი თქვენ მიხვდით ახლა. და მე არავის წინაშე ბოდიშს არ ვიხდი კიდე რა. ბოდიში მოიხადეთ ქრისტეს წინაშე და იმ საწყალი ავანტყოფი ბავშვებისა და გაჭირებულები ადამიანების წინაშე, რომლებიც უსახსრობის გამო ლარიანი რო არ აქვთ, იმის გამო რო კვდებიან და მამაოები 154,000-იანი ჯიპებით რო დაგრიალობენ. სადაც გინდა ძმაო, შენს და ნებისმიერმა მართლა ჭეშმარიტ უვაშკაც ხალხთან დაგიჯდებით. რელიგიურად აგიხსნით, რომ ეს არის ესე. და შენ რო რელიგიას იცნობდე,
და საეკლესიო ისტორიას და მართლა წმინდანებს იცნობდნენ, მათი ცხოვრება ქონდეს საკითხული, გრიშა მოსკოვსკი. აიღებდი ახლა და აგურს ჩაიტყავდი თავში. მაგრამ რას ვიზავთ? აქამდე თუ ვერ წაიკითხე ამ ხნის კაცი ხარ. ეხლა ვეღარ წაიკითხო. და არც არავის არ აქვს იმის დრო, რომ შენ დაგიჟდეს ახლა და გასწავლო საეკლესიო ისტორია. აი ამის თქმა მინდოდა მეგობრებო. ვიდეოს ყურადებით მოისმინეთ და ისე გაანალიზეთ და მისე დაწერეთ მერე კომენტარები. ვინც ჩემზე შეიგინოს და რამე ცუდი დაწეროს, 1000-ად ქონეთ თქვენ. ამის თქმა მინდოდა.